ილია ჭავჭავაძის საგურამო სახელმწიფო მუზეუმის რესტავრაცია რეაბილიტაცია იწყება. პროექტის მიხედვით სოფელ წიწამურთან ილია ჭავჭავაძის ძეგლს და ილიას მკვლელობის ადგილზე აღმართულ ობელისკს სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება. ილიასეულ სამოურავო შენობაში მოეწყობა ბიბლიოთეკა, მედიათეკა და საგამოფენო სივრცე. დაგეგმილია მუზეუმის მემორიალური ნაწილის სრული რეაბილიტაცია, რესტავრაცია. განახლდება მუზეუმის ფასადი და შიდა კედლები, აშენდება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ვიზიტორთა ცენტრი და ადმინისტრაციული კომპლექსი. კულტურის სამინისტროსთვის მთავარი მიზანია, რომ ეს ადგილი რეაბილიტირდეს, უფრო განვითარდეს. გარდა იმისა, რომ შევინარჩუნოთ ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის ტერიტორია, არაჩვეულებრივი ბაღი, თვითონ სახლი, ექსპონატები, არამედ განვითარებას შევუწყოთ ხელი და აქ იყოს ისეთი ადგილი, სადაც არა მხოლოდ წელიწადში ერთხელ ან რამდენჯერმე ჩამოვა ადამიანი, არამედ მოვიზიდოთ ახალგაზრდები, გაკეთდეს ვიზიტორ ცენტრი. ვფიქრობთ, რომ ილიას 190 წლისავისათვის 22 2037 წელს რაღაცა ისეთი გაკეთდება, რომელიც უფრო დიდ იმედს მოგვცემს, რომ სრულად დამთავრდება ამ ეზო კარმიდამოს ობელისკის, ძეგლისა და ახალი ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა.